სამუდამოდ უნდა ჩამოყალიბდეს იმაში, რომ ხელისუფლების შეცვლა მხოლოდ და მხოლოდ არა ძალადობრივი გზით შეიძლება და ეს არის არჩევანი. მოლაპარაკების პროცესი, რომელიც დაწყებულია, ეს ბუნებრივია, რომ ჩვენ საერთო ძალებით ერთიანი კანდიდატით უნდა გავიდეთ ამ არჩევნებზე. ამ შემთხვევაში გამარჯვება იქნება გარდაუვალი და ამიტომაც ჩვენ ამ ერთობას აუცილებლად შევქმნით. პროცესში ვართ მოლაპარაკების. ერთობა შეიძლება შეთანხმებების სხვა ფორმებითაც იქნას მიღწეული. აუცილებელია ერთობა და ერთიანი კანდიდატი. ეს არის აუცილებელი. ვთვლი, რომ ყველა ოპოზიციურმა ძალამ ყველაფერი უნდა გააკეთოს ერთობისათვის. ეს ჩემთვის არჩევნები არ არის რა, ეს არის ჩემთვის მიზეზი, რომ დავამსხვრიო ეს რეჟიმი, რასაც რევოლუციური პროექტი ქვია და რასაც ხოცვა ჟლეტა ქვია ქართველების, იმაზე ხელი არ მოვაწერე. დღევანდელი დღე მე ძალიან იმედის მომცემად მე დღევანდელ საღამოს მე უნდა დავარქვა იმედის საღამო, იმიტომ რომ ძალიან კარგი ხალხია. თავშეკრები მე არ ვლაპარაკობ ზედაპირულად, ხალხი რომელსაც რაღაც ეკითხება, რომელსაც ჯერა ამ ალიანსის კიდევ ერთ აფურიაქებას, კიდევ ერთ გაბრძოლებას და ასე შემდეგ, ვეღარ გაუძლებს საქართველოს, ვეღარ გაუძლებენ ადამიანები. აი მე პირადად ძალიან გამიჭირდება, ამიტომ ალბათ მაინც ერთადერთი სწორი გზა არის არჩევნები.